გვიანი ორსულობა, გვიანი ანუ 40 წლის მერე რა რისკებთან არის დაკავშირებული და საშიშია თუ არა და რამე კიბოს რისკს ზრდის თუ არა, ამაზე ეკითხვა. პირდაპირ კიბოს რისკს არ ზრდის, ზოგადად მეტიც მიიჩნევა, რომ ორსულობა მკერდის კიბოს რისკს მცირედით ამცირებს, რაც კარგია. ოღონდ უფრო მიიჩნევა ხოლმე უფრო ახალგაზრდა ასაკში. ანუ თუ პირველი ორსულობა 40-ზევით არის, ეს რისკის შემცირება მინიმალური შეიძლება იყოს. ოღონდ სხვა პრობლემები აქვს გვიან ორსულობას. ერთი რომ დედაში, ანუ ორსულ ქალში შეიძლება მაღალი წნევა, ჰიპერტენზია გამოიწვიოს, დიაბეტი, ეს რისკი გაიზარდოს, გესტაციური დიაბეტის, ორსულობის დიაბეტის. ბავშვის მხრივ არის რისკები, შეიძლება აი დაუნის სინდრომის და სხვა გენეტიკური დაავადებების რისკი მოიმატოს დედა, რაც უფრო მეტი ასაკისაა, ამიტომ გენეტიკური კვლევა ამ დროს მნიშვნელოვანია ხოლმე ორსულობის.